შენი ქმარი სადა ბრძანდება? სად იქნება? საწოლშია. ისევ სძინავს? რა გინდა დედა? იძინოს, მაგრამ იცის თავის საქმისა. აი ეგა ჩვენი სიძე რო გახდა, თავიდანვე არ მომწონდა. მე არ იყო შვილო შენი შესაფერი. შენა ტრიცატკა ფქვილივით თეთრი ხარ და ეგა კიდე ტარაკანასავით შავი. ვინ არის გო შავი? რეებს ამბობ. სახლიჩი ატამივით რო აებროტებოდა ხოლმე ლუყები. ერთ რამედ აღირდა მაშინ მაგის ნახვა. უიმე შენ თუ ატამი ნაჭამი გქონდეს, აი თავი მამაჭერი. კაი, ეძინოს ნერვებს მაინც აღარ მამიშლის, ხო? მაგრამ აი ვენახს ვინ მოუვლის, შვილო, ვენახს. მე დაწყნარდი, დედა, შენ დაწყნარდი. მე შეიძლება დავავიწყდე და ვენახი არ დაავიწყდება არასოდეს. მაშ ეტყობა რო გენოსა და გოდერძას უკვე ჩააბარა ეგ საქმე და იმიტომ გორაობს მშვიდად. აი გოდერძას და გენოს იმედზე შეიძლება ადამიანი იყოს, შვილო, მაგათ თუ თავზე არ დაადექი, ეგენი არაფრის გამკეთებლები არ არიან, არა. მიდი გააღვიძე. მიდი და ერთხელ შენ გააღვიძე, შენ მოხვდეს ჩუსტი, არ გინდა? მაშინა, მიდი, დარეკე, ვითომა თითიდე გეჭირა და გეღვიძება, მიდი. ო, მაშ. რა, შენ დარეკე. იღე. აქ. აქ. აქ დარჩენია ბიჭს. ალო, გისმენ? ალო, მიხო? მიხო, როგორა ვარ, უტვინო? შენ რომელი ხარ, გოდერძა ხარ თუ გენო? გოდერძა ვარ, მაგრამ სულ ერთი არ არის. ბიჭო. ორივენი მშივრები ვართ და ხო არ მოდიხარ აქეთ ახლა? სამი დღის სამყოფი ერთ დღეში რანაირად შესჭამეთ? რავი, აბა ეთქვა გამოიზოგეთო. არ უთქვამს და არ ჩამოვა. ჯერ არასალია. ხო, რომ მორჩება ჩამოვა, მან რას იზამს? მანამდე მიხედე თქვენ საქმეს. კარგი, ჰა, კარგი. როგორ მოუგვარებია საქმე, ხო, ხო. კარგად, კარგად. გამარჯობა პარვენი. ადექი ბიჭო, ადექი ახლა აინთო ჩვენი მზე. მშობელი ხალხის მზეა, ინთო პარმენს ვენაცვალე. ფული უნდა ვიშოვო, ჩემ გენაცვალე ფული. შენ ხომ ჩემი ბიზნეს პარტნიორი ხარ ბიჭო. პარვენი. ადექი ბიჭო, შენ ხომ გიყვარდა ადრე ადგომა? ეს რა არის კაცო? პარმენი. სადაა პარმენი? ხო არ წავიდა ნეტავი, ა? კუკუდაბანობას ვეთამაშები ხო პარმენ? მიგიხვდი შენ მამაძაღლო, შენ მიგიხვდი. დაგასტუკე პარმენ! საწყობში ხარ, ვიცი? აი, დაგასტუკე ხო? გამოდი ახლა. <laughs> გამოდი. პარმენი! სად წავიდა ეს პარმენი? ის რა არის კაცო? თუ რაღაცა დაუჯღაპნია, შეხედე ამას. ძმაო მოგენი. ახლა ამ წერილს თუ კითხულობ, ესე იგი მე უკვე კახეთში აღარ ვარ. დედა რა გავქნა? არ იფიქრო გემიპარე. ჩუბად წავედი. ჩემი წილი თანხა წავიღე მარტო. რაც ვალი გქონდა ის და რაც მორალური ზიანი მომადგა შენგან, ე მარტო მაგი წავუმატე ზევიდან შენი ფული რომ დევს მანდ იქედან. ჩემი ფულიო? დედა რა გავქნა? რა არის ბიჭო ეს? ეს რა არის პარმენ? ეს მე ყოფა კაცო? ვიცი ჩემი წასვლა გეწყინებოდა, მაგრამ სამართლიანად მოვიქეცი. რა არის ბიჭო სამართლიანობა? ეს არის სამართლიანობა, ა? მე უნამუსო არ ვარ. აპა რა ხარ პარმენ? მოი შენი სამოძრაო ფული დაგიტოვეო ბიჭო, სამოძრაო ფული დაგიტოვეო, რას მწერს აბა შეხედე, ეს მეყოფა ბიჭო მე სამოძრაოდ, ა? სიმართლე მწარია, მაგრამ. აჯიკაზე გაზრდილ კაცს სიმწარე არ გაგიკვირდება, ვიცი მე? აბა შენ პარმე შენი დიდა ფხოდი მე შენი პარმე. ო. ე დედა მე მიხო! მიხო! არ დამღუპო მიხო, არ შეხვიდე! რა? სულ დავიღუპე ბიჭო! რა იყო ბომბი ხო არ დადო ისე ბილადესკი გავდა ეგ ჩემი ნეტავი ბომბი იყოს! ვაი რა ხარ იყო? ნეტავი ბომბი იყოს მიხო, ნეტავი ბომბი იყოს და ეს არ დამართლოდა კაცო! აბა! რა იყო ჩაივსი? უარესი! რა უარესი, იო? არა კაცო და მაცადე! პარმენი გაიქცა მიხო, პარმენი! აბა! რაცა, იო პარმენა გაიქცა. ხო, ხო! კარგი მიხო, ჩემი ფულიც წაიღო, მისი ფულიც წაიღო, წავიდა და წავიდა! აბა, დამღუპა კაცი! აი, კარგი ბიჭო, შენი კარგი აქა და იმისი კიდე იქა რა. აი თა კაცო, რას ამბობ? მაცალე ეხლა. ეგ არის ჯიგარო, ეგა. ეგრე ყოფილა. ქარის მოტანილსაო, ქარი წაიღებსო. აფერისტობა არ შერჩებოდათ, მაგრამ გეგონა. შენ რო შეგჩა? ეგ მეორეთ არა თქვა, მე რას ამჩა? ჩემი აფერისტობა ვიგაუგია, კაცო. ეგა თქვენ აიაფერისტეთ, გაიგე შენა და მე კიდე წილში ჩაგიჯექით. კაი ხო, მაგრამ მომაფიქრებინე რა მე კაცო, მომაფიქრებინე. გამოვალ ეხლა და დავლიოთ, ბიჭო. რა დროს დალევაა კაცო? პარმენი უნდა მოვძებნო, პარმენი! ხო, ზუსტადაც არა. პარმენაზე ვილაპარაკოთ, ეი, როგორც წასულ ამბავზე და მოგვივარ ამი აზრები. რაბო? რაც გაიგე, რავი კაცო. ამასთან ხო სერიოზული ლაპარაკი არ გამოდის და არ გამოდის არასდროს. წავედი მე კაცო, წავედი. ხო, კარგი, მოვალ, ეგეთ. ისე ჯობია ჩემ თავს დავილაპარაკო. მიყვარს მე ჭკვიან ხალხთან ლაპარაკი. გაუმზადე ხო დროზე გაუმზადე. ლოდინი არ მოუწიოს. რა გინდა გო? რა სიკბინები? პირველად ვაკეთებ ესე თუ? შენი გათავხედებულია შენი. რა გო? დაიცა რა. შენ რა ეგრე არ ახვედრებდი გოგიას ა? საუზმესაცა და ვახშამსაც? მე შაადარა რა ესა და გოგია. გოგი გესმის? აი შენი შვილი თავის ბედოვლად ქმარს გადარებს. არ ესმის. არა. მოკვდა მამაჩემი უკვე, კაცო, კარგი დაასვენე ადამიანი იქ. აი 100 წლის შემდეგა შეგცხვება შენა მაგ სიტყვებისა. აი დედას, აი ამა იყო ნოსვა ეგეთია, გამააპარებ რამესა. მიმჯდარა უკვე მაგიდან თანა. ა? როგორც გატყობ შენა გენანება ჩემთვისა საჭმელი. ამა იყო. კი არა მენანება. არ მინდა რომ მოისუქდე, გაიგე? თორე ეგე შობით თვინა შეიძლება თვალში მამივიდე და დაქლა კიდევაცა. მე ხედავ გოგი როგორ მეტლიკინება, ა? კარგი ქალო, კარგი, მაასვენე ის კაცი იქა. მე კიდენა აქა, მაჭამე ნორმალურათა. მარო, შენ კიდენა მაიხედე, მიდი ვენახში უნდა ჩავიდე, რაღაცეები გაამზადე, დილიდან იქ აყრიან გოდერძა და ისა, რა ქვია მეორეს აი. ხო, გენო. ხო, ვიცი, დარეკეი უკვე. ო, რამდენი თავისი საუნდოდათ ერთი რა. მაენატრეთ. თქვენი ნახვა უნდა. აჰა, მე ვენატრე, ესე იგი მოიშივდათ. მიდი, მიდი გაამზადე რამე, თორე ჩავიდე დაწყდები ამ შივრები ეგ ჩემისები, გაამზადე, მიდი. ეხლავე გავამზადებ, ცოდონი არიან, რა უნდა გაამზადო, გოგო? ჰა? აგე წადი მაღაზიაში და უყიდე გამზადებული. ხო. მე რას მიყურებ რა? გამზადებული ცუდია? ქალო, შენც ახლა გამზადებული, მაგრამ არ მიხავ ხა აგე შენ არ გოგია სადა რა უყოთ ეხლა? მარო, ხედავ როგორ ამკბეს, ა? აი მე დამშვიდდი დედა, დამშვიდდი კაცო, არ აგკვეს. გითამაშება, გითამაშება. ეთამაშები არაო, ეგეც ისა მყავ ეხლა. ჩირიკოტელა. მიდი ჩაყარე რამე, დაუსხდათ კუჭები იმითი რა ქვია, კილკითა. რაღაცა გაამზადე ნორმალური. რა ყველია და შენ ჩემისა? აი ჩაალაკე მე რამე სხვა მაჭამე ნორმალური. რა კაი ხარისხები გამოდიოდა ადრე მაგი დედა ვატი. ო და არა. რა არის, რა სახით იყურები, რა არ მოგწონს ერთი ვიცოდე რა. აი მე ღმერთო ჩამო რო დაგელაპარაკო რა. აი მოჯახში ვერდი აჯაფსანდალი გამოერიო როგორმე რა. ღმერთო არ უსმი ნუ ამას ოღონდაც არა უბერავს რაღაცეებსა. აბუეტო წამო მაგი მოგელათან გადავიდეთ ხინკალი ჩავაყრეინოთ. ო მოვაყაროთ პერიცა. ო არა? შენ დაგაგლიჯე ხელიცა და ფეხიცა რა. რა გინდათ კაცო მოგელასთანა? დილა უთანია ვდგები და ვაკეთებ ნაირ-ნაირებსა. მეტი რაღა გინდათ? ო. გამიყურე ხალხო! რა ხდება კაცო რა არის? პარმელა ფული გამკაცო და გაიქცა. შეუბედურო შენ. რა სად ვპაურობ ერთად? ისა რო გამოიყურებოდა? ზოგს შოთა ეხატა, ზოგს თამარ და ზოგს ილია, კი? ფული კი არა ბიჭო, პარმელა რო გამოიყურებოდა მეთქი კაცო. პარმელა იმაში იყო გამოწყობილი ჩოხაში. რა კაცო შენ არ იცი როგორ გამოიყურებოდა? აი იუმორის დრო მოგიხებე კოლა? ბიჭო, რა ვიცი კაცო, დაკითხვის დროსა ეგრე აკეთებენ ხოლმე, გოგინამ ეგრე მასწავლა, ეგრე კითხე პირველად. კარგით კაცო, კარგით, დამშვიდით რა იყო? ო. თუ ეგრეა საქმო, წამო დავეწიოთ, სადაც დავიჭერთ იქ საკუთარი კარგით. ხო, მაგრამ ჯერა რომ ვჭამოთ მშიერზე ვერ დავრბიო რა კარგათა. ოჰო, თუ შეიჭამე ხო ნოლშესტის მატორზე აწყობილი სემივით აი სისინებ რა. ანა მაგარისა ცემია ეგ პარმელა. კი, თუ დავიჭირე ხომ? თუ დავიჭირე ასე უნდა ვქცევო ხო, მაგრამ ეს გაჭერაა ზუსტად პრობლემა, აბა? შანსი არა გაქვთ არც ერთსა კაცო. ეგა უკვე კახეთსა კი არა, ვიმერეც იქნება გაცდენილი. მოიცა, რაჭასაც გაცდებოდა და სამეგრელოსაც? მე რა ვიცი კაცო, მაგრამ ფაქტია რომ სწრაფად წავიდა, ხო? ხო, ისე ის კი ყავდა, ის სწრაფი ცხენი ყავდა, ასე რომ მიაჭერებდა ხო, როგორც შუსტრი ფითილი ისე მიბოდა. არ მომეწონა თავიდანვე რომ მოვიდა, მაგრამ რა მექნა? ბიჭო, რო უჩივლო? ესა, ბიჭო. რას იძახი, ბიჭო, ციხეში წყვილად იყავ ჩემი შენ, ა? თუ იქაც აცდენდი ლექციებს. მოგე. ხო. ჩილესა ჯობია რა. წადი და გააღე მაღაზია, თორე დაკეტილი რო დახვდება, დაკარგავ კლიენტებსა. წავლენ ისევ იმ მზიასთან და იმ ჟმოძაურასთანა. ო, მართალია. მაგრამ ეხლა ეგ რა არის, იცი? მარკეტინგულად ეგ სწორი გათვლა, კი? მარკეტინგულად, მაგრამ ახლა მე მორალურად მიჭირს დამეტანი. მოგე, მიდი, გადადი ჩაყარე ხინკალი, მიდი. ო, კაი აზრია. ვარდო მაპატიე დღეს. არ მაქვს ჯიმა მაგის ხასიათი და ნერვები. ახლა ისავ მყავს მოსაძებნი ის აფერისტი პარმენა. ო, არა, რა, მაგარი საცემია ეგ პარმენა თუ ვიღაცა რა. კი. არ დამტო ვაფშე მაგ დამპალმა მაგან. ეს ნანო მიდი შაცი კვერცხი რაც არის მაგის ყველაფერი. წავედი მე. როგორ დაცხოვდე? აბა როგორ დაიჭექა ამ ჩემისამ? ეგ არის ძმაო ფეოდალი, ბიჭო, მონათფლობელი. მარა არის. ყველაფერს ვეტყვი პირში ძმა. უნდა უთხრა, მაგრამ არ უნდა უთხრა. კი. შენ არ ეტყვი? მე კი ვეტყვი, მაგრამ ორივე ერთად ხო არ ვილაპარაკებთ არა. ერევა მე მრე. არ გამოვა ეგრე ძმაო რა. შენ დაიწყე, მე კი აყვევი. ჯო არ გამოვა მეთქი ეგრე რა, დამიჯერე კაცო, რამდენჯერაცა ვცადეთ, იმდენჯერ ნაგინები ჩვენ გამოვედით. თანაცა ბიჭო ცოტა უხერხულია რა. თუ უხერხული რათ არის? აქ არის და ეხლა სახლში ხო არ მიუვარდებით არა კაცს. თანაც მაგ დროს სროლის უფლება აქვს. არ გვესმის ეგა. უყვარვართ მაგასა. უყვარვართ არა? ო. ეგ არ გვესვრის, მაგრამ ეთერა მსროლელია. ეგ მსროლელია ბიჭო. რა ვქნათ ე? გეტყვი. მაგის მეგრელ ძმაკაცს გაუხსნია მაღაზია და დუქანი. ხო და წავიდეთ, მაგარა გავძღეთ და მიხოზე მივაწერინოთ. ო და მერე წამოვიდეთ, გავაძღრები ვენახში სამუშაოთა. მაგარი ხარ რა მაგიდე დაცო. შენი ადგილი არ პარლამენტში ბიჭო. ვენახში რა ჩემ ო აბა. რო გვაგინოს? იგრე რა, სულ არ გვაგინეებს? მარტო გინებით რო არ დაკმაყოფილდეს და რო დაგხოცოს ჰა? კარგი რა, მშივრებს აქვს ხოცავს და ბარემ მაძღრები დაგვხოცოს მაგ დედაც ვატირე მაგ. მაგარი ხარ რა დედა. ტყუილად გეუბნებოდა მამა შენი გამო ხარ. წამო წამო. წამო შეჭემა წამო. ეხლა იტრიალებს აი ეგრე კიდე ამოდენ ახალი. დაიხოცებიან მშივრები, საკურთხად ხო არ ჩაუტან მაგაცა, ჯო? მე ვალაგებ ბიჭო, ხო იხედამ რომ ვალაგებ არა? რაღა გინდა? მე რამდენ სატან გოგო, ჰა? მე ბარემ ჩვენც წავიდეთ ვენახში, საჭმელი აღარ დაგვრჩა სახლში და. რა იყო ეთერ? ხო არ გენანება, ჰა? არ მენანება, მაგრამ მუშა ნახევრად მშიერი უნდა გყავდეს. გესმის შენა? აი თავს დავდებ, ესა ჰიტლერის დროსა წამებლათა მუშაობდა იქა. შეხედე, აი შეხედე, სუფთა გერმანელია. კარგი კაცო, ნუ დაიხოცავთ ეხლა ერთმანეთს. შენ კიდე დედა რა იყო კალო? შენ ფულს ხო არა ვხარჯავთ არა? არც მაგაში არა ვარ დარწმუნებული. აი ჩემო ქროებსა სვავები ვით რომ დასტრიალებდით, თქვენ არ იყავით? ვიზეი და ხაო შენა? კაჭკაჭივით შენ არ იყავ რომ ვამპარე პაპაჩემის განძი? არა, არა გენაცვალე. წავა იმითი დროზე ჩაალაგე რომ ნერვებმა შეიძლება მიმტყუნო. ხო, წადი, წადი. ო. შენა რომ მოვალ, მე მრე გავაგრძელოთ ეს ტკბილი ბაასი მე და შენა. კი ბატონო, გავაგრძელოთ. შენ ხო არა გონია რომ მე დავამთავრე, ა? გეუბნები, ეგ ქალისა ვერ გავიგე კაცო, ხან აი ჩხუბობს, ხან მეფერება. მაიტა რა, წავედი რა, მაიტა, მაიტა. კარგი, ხო. მაიტა თქვენ შო ბეძაღლებო თქვენა. ესა ნახე, ღმერთო, ღმერთო გეძაღლე კიდე, დედის. მე არ ვიცი, არ ვიცი, თვალები სადა გქონდა გოგო, ა? აი, რო დავსხე ფეხი და გაყევი ამ კაცს, ა? ფეხი გეკლდა თუ ტანი გეკლდა? კარგი, კარგი, დედა, დაწყნარდი, დაწყნარდი, დამშვიდი გენაცვალე. მაცადე შვილო, აი ეხლა მაინც გამალანცხინე, მაინც არ ესმის და. ოხ, პარმენ, პარმენ, შენ გარეწარო ადამიანო, შენ გარეწარო, შენ. ეს რა გამიკეთე ბიჭო? რა გამიკეთე პარმენ, ეს რა გამიკეთე, ჰა? არა, ესე მეც მაგას გაგიკეთებდი, მაგრამ შენ განმეწყინა, შენ უნამუსო კაცო შენ. თუ ვერ მოგაგენი ხო? აი ისე შეგერგოს მაგ ფული, როგორც გეკადრებოდეს. პრინციპში მეც მასე შემერგებოდა როგორც მეკადრება, მაგრამ ჰა? რა ვთქვი კაცო ახლა მე? რაღაცა ფილოსოფიური აზრი კი ვთქვი, მაგრამ რა დროს ფილოსოფია თუ ჩემი ძმა ხარ, ჰა? ბიზნესი მაქვს აგერ მისახედი. ამ მაღაზიის იმედად მე მარტო ვერ გავჩერდები, ვერა. სულ რა, ეგ მიდი, მოდი და ორი კაცი შემოდის. ჰა, კაი, ოთხი იყოს. ჰა. სამი მგონი ნაცემი გვყავს ჩვენა. ო, ეგ არის ბიჭო, არ გვიცნოს. წავიდეთ არა? მოზოჭიჭიე. აგე ბიჭო, მეგრულად გვაგინებს გვიცნო. წავიდეთ. მოზოჭიჭიე. როგორ გეკადრებათ მეგობრებო? როგორ არ გიცანით კაცო, როგორ არ გიცანით? მაგრამ რა დროს იმ ძველი ამბების გახსენება არის? აგერ მომბრძანდით გენაცალი, აგერ მომბრძანდით. ა შენ აქ დექი, შენ აქ დექი. ეს მოზოჭი კიდე რას ნიშნავს იცი? თქვენებურად კაცო შამოს ნიშნავს, შამოს. კარგი, კარგი. ეს ხო არის მაღაზია, კაფე, შამო. შამო, შამო, ხო და შამო გენაცვალე, შამო. რა მაგართვათ? ისა პირველად ვართ და სურვილი ჩავიფიქრო. ჩაიფიქრე მაინც რა იცი რა ხდება კაცო. ყველაფერი მაქვს. ჩვენ აქ ხო მიხოს კაცები ვართ, აი კალბასი და კიტა რომ მოგვ ხოლმე ჩვენთანა. ჩვენთვის. გამახსენდა კაცო. მიხო ისე ზრუნავს თქვენზე რომ სულ სწრაფ-სწრაფად მალაგებიებს მე იმ კირკას თქვენთვის. ხო, აბა? ხო. ხო. იმ დღესა ბიჭო გახსოვს კირკა კონსერვი რო გავხსენი და შინ მარტო პამიდორი და თევზი თვალები რო ეყარა. მაგი რა ვიცი კაცო მე? ჩემი ნაწარმი კი არ არის ეს. ან მე იგი კონსერვში კი არ ვზივარ ჭიჭყინებთან ერთად. რა ვიცი მე შინით რა არის? ხინკალი ქონია რა, კარგი და სოსისიო. ხინკალი გადასარევი. ო. ო, აბა, ორივეს მოგიხარშავთ, ორივეს. მაიცა. ხო მალე იქნება? მალე იქნება. ჩვენ მოცულები კი არა ვართ, ბევრი საქმე გვაქვს. საქმეები გვაქვს ჩვენა, ვენახე. როგორ გეკადრებათ კაცო? მალე ჩავკრე და მალე იქნება. მაგრამ თუ გეჩქარებათ ხომ, სულ მალე გავაკეთებ, უფრო სწრაფად. მაგრამ მანამდე რა კეთეთ იცით? უყურე. ეს მზეს უზირავი იქით კაცებო. ცუცქნეთ აქეთ სანამ მე ხინკალს და მოწოჭნიას მოგიხარშავთ. მერე თან რა არის ეს მაგარი მზესუზი რა არის? კარგი არის და გემრიელი. თან რა არის იცი ყავა არის შინით. ხო და იქ ყავა მერე საღამოს დალიეთ მოადოყე და ჭუმა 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 დალიე. ო, კარგი. კაი. არ დაგვწამლულს ამ ჩემისამა? კარგი რა შეჩემის, ამ კირკას არ დაუწამლივარ და ხინკალი და სოსისი მოგწამლი ისა. რა გება? კიდე რა გაისულათებია მაგიტო დავა. რა ასე ბიჭკო, ყო. კიდე რა ჯერ. რა კაი ადგილი ყოფილა მაგიდე დავატირე მე მაგისა. ბიჭო, ეგ რო გცოდნოდა თავიდანვე. პირდაპირ წამოვიდოდით, რას ველოდებოდით მაგ ჩემისას ჰა? გაზღმულია. აკა ჰა, აბა. უკაცრავად თქვენთან, მაგრამ ვინ თქვენი სასაზია ლაპარაკი ერთი მითხარით? მიხოზე. რა არ აბა რა ეგონა მაგ ჩემის კიკოლიკოსა ჰა, რომ დაგვყარა იქ მშივრები ჰა? აი გამოვსკდებით თუ არა კარგად ეხლა ჰა? არ გეკადრება თქვენ მიხოზე მაგისთან ლაპარაკი. ბოლოს და ბოლოს ჩემი ძმაკაცი არის კაცო მიხო, აბა? ჩემი ძმაკაციც არის, მაგრამ მაგას არა. ხო. სახლში გველეშაპი ხავს, თავის სინედრე. ხო. ეგ არ იგებს თორე არ არის მიხო ეგ ეჭატლახ კაცი გეუბნები მე შენ რა. რასა რომ ლაპარაკობ კაცო? მეორედ არ გავიგო მე ჩემ მიხოზე მაგისთან ლაპარაკი თორე თორე რა? თორე რა? გადაბირები კაცო. ო. შენ მაგასთან არ გიმუშავია თორე კიდე მაგრე არ მოჰკლოცავდი რაღაცეებს. ო, აი როგორ არ უმუშავია? ძალიან კარგადაც იცის. ო, ვას ბიჭო, კაცი რომ მთელი დღე დამუშავებს და მიგაგდებს ეგრე უჭმესა, გაიგე? იმასა შააგინებ კიდეც და უარესაც უზამ. ო. ო. დაასხი. დაასხი. ო, დაასხი მე. ო, კარგი, ო, აჰა. ის შენი მუშები არიან მოსულები და შარს არ გადამკიდონ, მოდით უკაცი ხარ დაიყვანე დროზე ახლა ესენი. შენი მოგელი. ყველა კაცის მოგელი რაც მიდოდა მე. მიხო. უზრდელი ლაპარაკი იცი ან ამათმა უზრდელური ლაპარაკი. დროზე წაიყვანე თორემ ესენი გადამკიდებენ შარს. მოდი დროზე. ერთი უყურე კაცო, ერთი უყურე. რა უდაბნოში ვარ, სახელი მაინც მითხარით, გაშრაყილი რა, ერთი ჭიქა დამალე ინეთ, რა იყო? ეგე წყალი და დალიე. რაც ამ გოგო, რა წყალი, მეშვიდე კლასის შემდეგ წყალი არ დამილევნია, მაინდა რა იყო, რა ღმერთი გიწყრება, ერთი ჭიქა დამალე ინე, ქალო. შენ მაინც დამალე ინე, ბიჭო. მე რა ვიცი სადაა კაცო, ესა რომ მალავს ხოლმე თვითონ ვეღარ აპოულობს. ეგე ტახტთან ნახე მანდა. ხმა ჩაიწყვიტე შენ ლოთო შენა. არა კაცო, ტახტში ეგ ხო გუშინ წინ თუ იმის წინ დავლიეთ. მოიდო ქალო დამალე ინე, რა მოგივიდა? ბიჭო, აქ ბარი კი არა მაქვს. არა მაქვს მეთქი, ვერ გაიგე ეს შენა. კარგი, როგორც ძმას, არ მასმევ, არ მასმევ. როგორც სტუმარ დამა ლეინი 200 გრამი, ხალ? და ლეინი ხალ რა გჭირს კიდე შენა? ბოლო რა, შენ მაინც დამა ლეინი, კაცი არა ხარ? მე რა ვიცი სადაა კაცო, მე რა ვიცი აბა. გაგაწყვიტა მაგ ხელსა და ფეთში შემოკეთებ. დავიფხანდი ხალო რა გინდა რა საქმე შენ? დაიცა, დაიცა. დაინახე როგორ მეფარება? რა გინდა კაცო, ჰა? არაფერი, რა უნდა მინდოდე, ეგე, აჰა, შენ თვითონ დაიწვი შენი თავი ტელევიზორის უკანა ქონი, აი, შენ დახარ ამის შემდეგ, აი, დედმამიშვილებისაც ღეგძელო, რა პირი დავლიო რა დახარ, აი, მაი მიმალამდი, ჰა, აი იმის გამო, ჰა, ოქრო ხარ შენ კი. რა არის ეგ? იო, რა ისონია, იმ დღანდელი ვითარდე მე მართო. ხო და ლიქიორია, კაცო, ლიქიორი, მაგრამ არა უშავ რა. შენი ხათრით ამას დავლევ, ხო და შენი ხათრითაო. აბა რა. გამილოთ და ძმა. გამილოთ და ხალხო, ძმაო, რათა სვამ გამაგებინე, ჰა? სადარდო გააქვს რამეს და არ მიმალამ? რატო არა მაქვს? მაქვს, სადარდოცა მაქვს. აგე? მოგელა ეს ოქროსავით კაცი, კაცო, ჩვენი მეგრელი. პაიმენა მაგ გარეწარმა მიატოვა. აბა. შენა ბიჭო, ცოლმა მიგატოვა და მაგას არა დარდობ და პარმენა გადარდებს? რა მოხდა კაცო რა, კაი კაცია პრინციპში რა. რავი რა. წესიერი კარგი კაცია, მაგის მაღაზია იგე დღეშია, იგე სულ საიღაფამს. არა და კაი გულიც ბიჭია, რაღაცამ უნდა გამააცოცხლოს მაგის ბიზნესი. ხო, რაღაცამ უნდა გამააცოცხლოს, აი ენაზე ბადგას და ვერ გავიხსენე. ხო არა? ხო. აი მე მგონი მე მოვიფიქრე, გესმის? ბიჭო, მაგის მაგ კაფეა თუ რაღაცა, ცოცხალი მუსიკა უნდა, ცოცხალი მუსიკა უნდა უკრამდე მაგ. აი მაგას ვიძახი ზუსტად არა, გიტარა ჭადის სახელი რო დაგავიწყდება კაცსა რა. ხო, აი როგორც ქალაქში არა? აი ეგრე უნდა უკრამდე ცოცხალი მუსიკა. ხო, როგორც ქალაქშია, ეგრე უნდა უკრამდეს, ხო. მეტ ერთი სადა ნახე ქალაქი და ცოცხალი მუსიკა რა, რო ეთანხმება. ხო. იმყოფინე შეჩემისა შენა. წავედით. ყველაფერი იყო კარგი, შენ გენაცვალე შენა რა. მოგეწონა ხო? რომ მეწონა, მაგრამ ჯიგარი ხარ რა. შენ გენაცვალე მოგენა რა. ხო. აბა, კარგად ბრძანდებოდეთ. მოიცა კაცო. თქვენ რამე ხო არ გავიწყდებათ, აბა დაფიქრდით ერთი, ჰა? აჰო. აბა ერთი ჩემო შოტკი რამდენისა მივქარეთ. გამისკდა კაცო გული, მე მეგონა არ იხდია თქო. მოწოჭნი ხო დაამატეთ მოწოჭნი? 123 ლარის არის. მაგრამ 20 იყოს კაცო, 20. მალადეც შენ რა ძმო, მაგრამ გვიქეიფია მაგი დედა მაგისი. აბა ჰე, კარგა იყავი ეხლა. რა ჰე კაცო? ფული გადამიხადეთ მე ფული. ფულს რო გადამიხდით მერე კარგად ვიქნები მე, აბა? მიხო აპოა, მიხო და გადაგიხდი ის. მიხოს მიაწერე ეგ ჩვენ ძმას, კაცო, მიხოსა მაგას ვენაცვალე მე რა. რასა თქვენ რომ ლაპარაკობთ? რას ლაპარაკობთ, რომ ლაპარაკობთ, ჰა? იწეღან აგინებდით და ახლა გახდეთ თქვენი ძმა? რასაც გეუნებიან ის გააკეთე, დაწერე მეთქი მიხოზე, მორჩა და გათავდა. რა გათავდა კაცო? ჩაწერე მიხოზე. შენა ხარ? მიხოზია. მოხვედი. აბა ჩაწერე, მიდი, ჰე. მოელი. ეს თქვენ რა ფუჭეთ აქა? ხო, რა. ესე ესენი ნახე რა. ე მახსენით აქა ვითომ რაო? აი რა, ისაო. ის აი ის არა. უნდა ჩაგვეწერა. რა უნდა ჩაგვეწერა შეჩემისაო? ვიდეო უნდა ჩაგვეწერა კაცო. ე მიხოძია დროზეა მოვიდეს თორე იქ კაი დროს ვერ ვატარებთო. მერახში რატო არ დამხვდით, ჰა? რო ამოველი რატო არ იყავით იქა? ხო, იყავი. ისა ვიყავით ჩვენ ვერ დაგვინახე ალბათ თორე იქ ვიქნებოდით აბა სად ვიქნებოდით? ო, რასო რა. ეხლა თქვენა თვითონ ამაარჩიეთ. ჯერა თავყვა და განგრიოთ ორივესა და მემრე გაგინოთ თუ ჯერ გაგინოთ და მემრე თავყვა და განგრიოთ ორივესა. რომელიც ისა. ქშიოდა და აბა რო დამყვარე იქა. რა უნდა გვექნა რა? ეს საიდან აღარ ვისი ჯანჭახა? ვისი აბა ვისია? ეგა რომეო გივიასია. რომეოსი. კაი ჯაგა რომეომ ჭაჭა მოგცა თქვენა. არა, მაგის ცოლმა ჯულიეტა ძალოვმა. ო, კაი ქალია. ბატონო მიხო. დიახ. ის კარგი ორია ვარიანტი რო თქვი, ორი ვარიანტი. არ გინდა მესამე ვარიანტი გითხრა ჩემი. ვაიმე? კარგი საქმეა მაგათ მანი. ბატონო მიხო. მიდი ამოუ შავა. ჩემი იქნება მესამე ვარიანტი. ჯერ გადაახდევინე ფული ამათ და მერე რაც გინდა ის უგენე კაცო. რატო დამხვდით მეთქი ბიჭო? ვიყავით და ბიჭო, ქშიოდა მეთქი კაცო და მე რა უნდა გვექნაო? აბა რო დამყვარე იქა ეგ რომ შივრები. გამიძახით წინა თქვენი. დედა რა თქვენი ბიჭო. მიხოძე ამარაყი გაფუჭება იქნება. რომეო შენი. დედა ვინ გადამიხდი ის ახლა მე ფულს, ა? სად წავიდე კაცო, ესენი ვინებიანია კაცო? გიხოდით თქვენი ბიზნეს გარემო და ურთიერთობა. გიხოდით! აბა! დედა უნდა წავიდე მე აქედან კაცო. მივაკეტავ ამ მაღაზიას და წავალ მე ჩემ სენაკში. ამაზე უარესი რა უნდა გამიკეთონ კაცო მევალე გადამრიეს ამათ რა მე ბოლოს და ბოლოს. რა ხდება რო? მოგელამ გამოკეტა თავის მაღაზია და მიდის. ო, გამოკეტა თავის მაღაზია და მიდის. მიხო და მარო. თუ რას აკეთებს ეს კაცი კაცო? ნახე, შენი სახელი მომქალგე. მივაყიდი ამ ყველაფერს და ამოვკეტავ ამ მაღაზიას და წავალ მე სენაკში. მარტო კამ როგორ მივყედო იმოდენა ვენახსა. ტრაქტორი ხო არა ვარ. ტრაქტორამდე სად მიხვალ? მიწოლით იქოქები. შამუშიო, ანსამბლს ვაკეთებთო, უნდა დაუკრათო და ვიმღეროთ. აი სად დაგვენძრა?